მებიანი ტრანსპორტის ტექნოლოგიების პრეზენტაცია. მოგესალმებით, მე კახლა ვარ დავით კათენაძე. მე დასაწყისს გაჩვენებთ პატარა ვიდეო რგოლს, რომელიც წარმოდგენას მოგვცემს ჩვენი ტრანსპორტის და ჩვენი ტექნოლოგიის შესახებ. К 2050 году в мире удвоится число автомобилей. Два раза больше пробок. Два раза больше выбросов в атмосферу. Два раза меньше природных ландшафтов. Еще никому не удавалось создать транспорт, способный решить эти проблемы, пока свой проект не предложил Skyway. Инновационный транспорт, который движется над землей по высокопрочным струнным рельсам. Стальные тросы внутри рельсов способны сделать эстакаду Skyway до 3 раз прочнее обычных мостов. Прочная эстакада делает движение плавным и безопасным. Строительство почти не требует места на земле. Опоры струнного транспорта можно возвести в любой точке планеты. От жаркой пустыни до вечной мерзлоты. Электродвигатель Skyway позволит сделать атмосферу чище. Чтобы обеспечить лучшее качество транспорта, на производстве Skyway используют одни из самых современных технологий. Цифровая платформа 3D Experience и американское оборудование HAAS, которое применяют при строительстве самолетов и космических ракет. Создатель технологии, инженер Анатолий Юницкий, разрабатывал проект Skyway более 40 лет. Он написал десятки научных работ, получил 2 гранта ООН и в 2016 году запустил производство струнного транспорта. С тех пор Skyway представили на 19 международных выставках от Берлина до Сингапура. Достижения проекта обсуждают мировые СМИ от CNN до TV Tokyo. Новые разработки Skyway каждый год демонстрируются в центре испытаний «Экотехнопарк». 5 типов трасс, 11 видов струнного транспорта и 1000 пассажиров в одном месте. Сегодня проект готовится к выходу на мировой рынок. В Объединенных Арабских Эмиратах реализуется один из самых амбициозных проектов. Инновационный центр Skyway в Шарже. Трассы, лаборатории и инфраструктура линейного города. Центр Skyway станет отправной точкой развития проекта на Ближнем Востоке. Благодаря краудфандингу в проект инвестировали сотни тысяч людей, для которых Skyway — это больше, чем транспорт. Это безопасное будущее, реальные достижения и глобальные идеи. Вы тоже можете внести свой вклад в развитие перспективного и безопасного транспорта. Мы можем сделать мир лучше вместе. Могу сам быть, мегаприбу. Дрес трат чудат, клапс технологис презентация. Цадем моглет, кавидит. Шпаташурис трес, несети тема, чудак. Но чуть-чуть не учёвил дрос, когда си строит руассаце и цреба с чьей конференции, а сей потаге гмини, мецедат итальянский партнер без, итальянский партнер без, там матистум репесатвис, ну равенцы, а вот чему он? Мемида управлял скулиса, могли лодцо тремандели треме, говорю, что сарис харе без. Хесасауни, да, меми да гитратро, сул кахаре були, да, сул дравич педнери, куачуенус, упама, твени тави, твени оджахеби, да, царматебеби копили гос, колотвис, твени сактияну ваши.
Мида гитратро, невесте бицалиан моклет, цалиан моклет, чаватар, цвандели конференция, презентация, та Робертс Чуевия, ту гекне батрай мешекет хуеви, ай чатчи, квазда в самом сашу депас мира полюси, чатчи цармуатен чембек гитхуевс. Мы могли так гетчновить, мы цармуатен, мегатхаварт Давид Катинадзе, Skyway, Skyward Communities партнеры, ортащу имедиц дейтан, квалификацией тимасери, варманканчелуевси инженеры, сквадрос мушолти, сахарцы по органу вообще, сквадрос латранду бюбзе, та вот вестковит Skyway Communities нефертим, сколько инвестору сакартвелоши. Меня гитхат ро, тфитун, когда адамьяни, რომელიც მოხდა ამ კომპანიაში და რომელიც გახდა პარტნიორი და გუშინ ჰქონდა ჩვენ ძალიან კარგი სწავლება დაიწყო ქალბატონი ამზიამ იცი თქვენ რო ეს გახლავთ საქართველოს რეგიონული განვითარების კურატორი სწავლება დაიწყო ჩვენი კომპანიის პარტნიორებისათვის და გუშინ ითქვა სტატისტიკით რომ 2000-მდე партнеры арисуку сакартвелоши. Ориентаси партнеры судрагац отхицанис мандзе. Ну, эс эрти шехедвит шедеба ძალიან штамбельтавит цифрица да амавдоровда шедеба ძალიან диди кёрнебисатвис 4000 иса 2000 партнеры 4 წლის манзелзе ар цармоадгенс рагац ძალიან дид цифрс. Маграм ме мида гитрат ро картули гунди да Skyway картуре гунди мипинан асети марто цифры да марто раудэнобаши организацируба эс арис ძალიან монолитური ძალიან организებული და ძალიან აი აგეთხათ როგორ გითხათ აი გამორჩეული ერთ-ერთი გუნდი ძალიანად კომპანიაში ამის არაერთი მაგალითი ქონია ჩვენ და ერთ-ერთი მთავარი რაც არის ჩვენი გუნდის წარმატებისა და ქართული გუნდის წარმატებისა მე მდაგითხა თუ 1.5 მილიონზე მეტი ბრუნვა უკვე გაკეთებული საქართველოდან ამ პატარა ქვეყნიდან დღევანდელი სიჩუმჯერის დღევანდელი ეკონომიური კრიზისის დღევანდელი პანდემიის და ნუ რა ვიცი თუ ჩამოთო თუ ამ რა პრობლემაა მაგრამ ადამიანები აკეთებენ ამ ინვესტირებას და მე ვიტყოდი რომ დებენ და იძენენ დებიან თანხას და იძენენ წილობრივს წილს და ასე იგი შემდგომში აქციას ფაქტობრივად თავიანთი ცხოვრების მომავალში დებენ ამ თანხას და არა მარტო თავის პირადი არამედ მე შემიძლია სიამაყე თქვა და სრული პასუხისმგებლობით რომ ეს არის ჩვენს მიერ ყველა ჩვენ ინვესტორის მიერ და მათ შორის მეც თვლი ასე чем тавс ჩვენს მომავალში სწორი ინვესტიციის გაკეთება. Раме ту დღევანდელ დღეს, როდესაც უამრავი რამ არის სოფლიოში, უამრავი ბიზნესები, უამრავი მიმართულებები, კონკურენცია მეგობრებო ძალიან დიდი, ძალიან სწორად არის განსაზღვრული თუ რა გზას, რა ბიზნეს, რა სახეს რა მიმართულებას ვირჩევთ. Და მე მინდა გითხრათ, რომ Skyway's ტექნოლოგია ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი ტექნოლოგია, რომელიც ესაჭიროება დღეს კაცობრიობას და რატომ? ძალიან მოკლედ გეტყვით თქვენ წეღან ნახეთ პატარა ფრაგმენტი ვიდეო რგოლისა, რომელიც ეხებოდა ჩვენს ტექნოლოგიას. ეხლა გაჩვენებთ თქვენ თუ რა მდგომარეობა დღეს დედამიწაზე, პლანეტაზე, სხვადასხვა ქვეყანაში, თქვენ ხედავთ იმ გადატვირთულ გზებს, სადაც უამრავი ტრანსპორტია, ხედავთ უამრავ ხალხს, ხალხს და ცოტა ტრანსპორტ შედარებით და ხედავთ როგორ გაუსაძლეს პირობებში არის ადამიანები და როგორ გადაადგილების, რა ვიცი, როგორ მეთოდს მიმართავენ, ეს ნამდვილად არ არის უსაფრთხო მეგობრებო და ხედავთ რომ არის აი აბსოლუტური ქაოსი. რატომ ამბობ?
вабас ყოველდღეს. Родесац მოთხოვნადობა არის დიდი იმასთან იმართებაში უნდა იყოს მიწოდებაც. Აქ შეგვიძლია ჩვენ ბიზნესი და საერთოდ სამყარო არის ასე აწყობილი. მოთხოვნადობასა და მიწოდებას შორის ბალანსი. Ეს ბალანსი უკროს შუადადი რო იყვენ, თუ ეს არის დარეგულირებული, მაშინ ძალიან იოლია უფრო და მარტივია იქ ნებისმიერი საკითხის მოწესრიგება. Ეს გზას ეხება თუ სხვა საკითხს არ აქვს მნიშვნელობა. მოწოდებისა და მოთხოვნადობის ეს დაბალანსებული მდგომარეობა როცა. Აქ არის ძალიან ბევრი მანქანა, აქეთ არის ნაკლები, აქეთ საერთოდ ქაოსი არის, რისი თქვა ამით, რომ ყველგან ერთი თვალსახედითაც არ შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ დღევანდელ მსოფლიოს მასშტაბით დღევანდელი ქვეყნების ეკონომიკიდან და ინფრასტრუქტურიდან და ლოჯისტიკიდან გამომდინარე. Აქაც სხვადასხვა დისბალანსია. Მაგრამ მთავარი ერთი რამ არის, ადამიანს ყოველთვის სჭირდება აქვს ის პრობლემა, რომელიც ეხება მას როგორც გადატვირთული გზებთან ურთიერთობაში და ასევე უსაფრთხოების გარანტია სჭირდება ადამიანს. მე წეღანას გაჩვენებთ, რომ ნამდვილად არ არის უსაფრთხო დღევანდელ დღეს აი ესეთი ტრანსპორტში მოძრაობა, როგორც წეღან ჩვენ ვისაუბრეთ. სხვა შორის ამას მიაქცია ყურადღება 100 წლის წინ ერთ-ერთმა მხატვარმა ფანტასტმა, რომელმაც დახატა თვითონ წარმოედგინა სამყარო თუ როგორ იქნებოდა 200 წლის შემდეგ და მეორე დონეზე აიტანა თავის ნახატში ტრანსპორტი. ხედავთ თქვენ, აი ჩამოხედებული ტრამვაი და ქვემოთ კიდევ ესეთი ქაოსია. Ну, მოგესალმება თქვენ ხატურებს აქვთ ეს ხედვა ჩვეულებრივი ადამიანების განსხვავებით და უბრალოდ ეს არის რომ ის სადღაც 100 წელიწადში შეცდა დღეს იგივე ეს პრობლემა უკვე დგას და მართლა არის საჭირო რაღაცის მოფიქრება. მოფიქრება იმისა თუ რა უნდა მოხდეს, რა პრიორიტეტებია, რომ ეს უსაფრთხოდ რომ ვიყოთ და ეს ოთხი ძირითადი პრობლემაა, თუ ჩიმე თქვენ გაჩვენეთ ორ პრობლემას და რა შეიძლება რომ ამან გამოიწვიოს და როგორ შეგვიძლია ჩვენ ამით ის ვთქვათ გავაკეთოთ შეთავაზება. Да, მოიძებნა და არის ასეთი პიროვნება, არის ასეთი პიროვნება ჩვენს და საბედნიეროდ ბატონი ანატოლი იუნიცკი, ეს არის გენიალური ადამიანი, კოსმონავტიკაში მუშაობდა 40 წლის მანძილზე, გამომგონებელი არის კოსმონავტიკის წევრი, ასოციაციის ფედერაციის წევრი, არის 200-მდე გამოგონების ავტორი, 20-მდე მონოგრაფიის და 40-ზე მეტი საერთაშორისო დიპლომის მფლობელი და ამავდროულად ის ხელმძღვანელობდა ორ პროექტს იუნესკოს ეგიდით. რატო ვამბობ მე ამას, რატო გაჩვენებთ ამ ადამიანს? ზუსტად ამ ადამიანმა, ბატონმა ანატოლი იუნიცკიმ, მთელი თავისი ფიქრი მიმართა იმ პრობლემების მოსაწესრიგებლად, რაც ჩვენს წეღანს ჩამოთვალეთ. იგივე გადატვირთული გზებზე, იგივე უსაფრთხოებაზე და ასევე იმ ეკოლოგიაზე, რომელსაც ახლა ჩვენ შევხედავთ, თუ არამარტო ვთქვათ ეს პრობლემა წარმოადგენს ვთქვათ გადატვირთული გზებისა და უსაფრთხოებისა. უმთავრესი პრობლემა, ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა არის ეკოლოგია, მეგობრებო, იმიტომ რომ ჩვენ სიგვდ უკვე საუკუნეები, აი ეს არის წინა საუკუნის დასაწყისი და სადაც ასეთი ურთქმავლები გადიოდნენ ქვანახშირზე და აბსოლუტურად ანაგვიანებდნენ გარემოს. მაგრამ დღევანდელ დღესაც ხვდებით ჩვენ და საუბრობთ იმ სიტუაციას, რომ იცით თქვენ, მიწისზედა და ტრანსპორტი ძირითადად მუშაობს ნავთობპროდუქტებზე და ხშირი არის გადინება ამ ნავთობპროდუქტებისა ავარიების შედეგად ან რაიმე კატასტროფების შედეგად და თუნდაც მუშაობის პროცესში წარმოქმნილი ეკო საფრთხეზე, ასე ვთქვი, რომელიც გამონაბოლქვების სახით არის. და ჩვენ ხედავთ უკვე განადგურებულ, ეს არ არის უკვე დაუჭირანებელი მხოლოდ, ეს უკვე განადგურებული ბუნება და სადაც არსებობა
арамарту адамянистус, араметы каури флориса да фаунистус, фактоприват гаусацлесия да сшемтховаше ис катастрофит срудеба. Эзе иги, чуени проблемебис чамонатвалит, ту гавапартуебт ареас проблемебис чамонатвалши, гамочдеба, эзе иги месаме проблема эс арис гаремо пиробебис, гаремо ареалис дабинзуреба. Эсец, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავრესი არის თუ რას ვეხები ჩვენ ყოველდღიურად, რასთან გვაქვს შეხება ადამიანებს და მე მინდა გითხრათ, რომ უმეტესწილად ეს პრობლემები წარმოქმნილია ადამიანის, თვითონ ადამიანის მიერ, და მე თუ ჩარევა ბუნებაში იმ საცხოვრეში, სადაც თვითონ ადამიანი ცხოვრობს და ჩვენ უნდა მივხვდეთ და ჩვენ უნდა გავიაზროთ ის, რომ ადამიანები მარტო არ არიან ამ პლანეტაზე. 2 მილიონი ცოცხალი ორგანიზმია დედამიწაზე. ჩვენ წარმოადგენთ მხოლოდ და მხოლოდ ერთ-ერთ მათგანს. და უპირატესობა, რომელიც ადამიანმა თავის თავზე აიღო, რომ მე უპირატესი ვარ და ყველაფრის უფლება მაქვს, ზუსტად მიგვიყვანა იმ კატასტროფამდე, რასაც დღეს დედა მიწა, ასე ვთქვა, ჩვენი გარემო, ჩვენი პლანეტა იღებს. და ეს არის მაქსიმალური, ესე იგი, აღება ბუნებისგან და უკან, ესე იგი, დაბრუნებაზე მინიმალური ქმედება. ამიტომ ძალიან ხშირად ვხვდებით ჩვენ ასეთ სიტუაციებს და ეს არის კატასტროფა, მეგობრებო. და თუ ასე გაგრძელდა, მე მინდა გითხრათ, რომ არსებული მონაცემებით, რამოდენიმე 10 წელში უკვე ფაქტობრივად შეუძლებელი იქნება დედამიწაზე ცხოვრების ნორმალური პირობები. იცით თქვენ, ძალიან დიდ ქალაქებში, ძალიან დიდ მეგაპოლისებში ფაქტობრივად უხაიროების და არასწორი დაგეგმარების, ქალაქდაგეგმარების, არასწორი თქვათ ინფრასტრუქტურის და თქვათ წარმოებების უზარმაზარი მასების იქ განთავსებით ძალიან სავალალო მდგომარეობა არის. ჩვენ ვხედავთ გზებს, რომლებიც არის და მოგეხსენებათ, დედამიწა სხვადასხვა რელიეფია, სხვადასხვა განედური სარტყელი აქვს, სხვადასხვა ბუნებრივი პირობებია და ხედავთ აი ჭაობებზე უკვე ჩავარდნილთ, ხედავთ გააკეთებულს ძალიან ალბათ ხარისხიანად, მაგრამ გზას, რომელიც უდაბნოშია, მაგრამ ბუნება თავისას ღებულობს და როდესაც ვთქვათ არის იქ ქარბუქი თუ აი ვთქვათ ქვიშის ასეთი მოძრაობა, ის არ არის უსაფრთხო, ნამდვილად შესაძლებელია, რომ აქ მოყვეს ადამიანის ვთქვათ სატრანსპორტო საშუალება და სავალალოდ დასრულდეს და ასევე ვთქვათ აქ სამთრის პირობებში. ეხლა რას თავაზობთ ჩვენ? რას თავაზობთ ჩვენი ტექნოლოგია? რას თავაზობს ბატონი იუნიცკი კაცობრიობას? თქვენ წეღან ნახეთ თქვენ წეღან სისტემა, რომელიც დახატული ჰქონდა მხატვარს ფანტას და ის მოიცავდა, მეგობრებო, მეორე დონეზე ტრანსპორტის ასვლას. დიახ, ერთ-ერთი გამოსავალი შეიძლება არა ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი გამოსავალი არის ეს, მაგრამ ჩვენ ისე უნდა გაკეთდეს და ისეთი დაგეგმარება აქვს ბატონ იუნიცკის და მის ტექნოლოგიას, რომ ეს უნდა იყოს მინიმალიზირებულად, ესე იგი, ჩარევა ბუნებაში. თქვენ ხედავთ ახლა კატში სლაიდზე მისთან სიახლოვეს არის ეკოტექნოპარკი, რომელიც წარმოადგენს ჩვენი ტექნოლოგიის თქვათ განვითარებისთვის, მისი დახვეწისათვის ადგილს, პოლიგონს, სადაც ტარდება ტესტირება, სადაც ტარდება სერტიფიცირება ტრანსპორტისა, საგზაო სისტემებისა. და აი ხედავთ, რომ მინიზირებულია თვითონ ის საყდენები, რომელთა შორის, ესე იგი, სხვადასხვა საყდენებს შორის დაშორება არის სხვადასხვა, ვთქვათ 50 მეტრიდან 250 მეტრამდე და ფაქტობრივად ძალიან მცირე მიწის ფართს იყენებს. განსხვავებით იმ ტექნოლოგიისა, რომელიც
арсебовда дремде, мы миндасет шедаребс симптомакатеб, то есть арис мецхамте саутконис дасацвиши, швейцариаши гакатебули, сакенигзо кинексис ксас азис мозраус ортхмавали, да хедавт, ро рогори тавовани хедия гакатебули, фактобриват меоре доне арис акац, имиторо ну ик вот рельеф прима пиробедма канапироба ро да самоцеуду кое транспорти рац карго вот манцинсе маграм твитон эс арапер шегават саразлос ам вот бунебас имиторо имтена такаюбулия эс ниадаги ро первый хазе эс пирдапе ниадагзе иктема да ту меоре хазе диди шегавати ар арс имтом реалурат ак гамоукенебадия данарчени ареа асеве хедав ткен თანამედროვე მაგნიტური ლევიტაციის ტრანსპორტს, რომელიც მოძრაობს მესალის ჩინეთში და ხედავთ, რომ ფაქტობრივად აქაც ძალიან მძლავრი ინფრასტრუქტურა გაკეთებული ესტაკადისა და თვითონ კინის ზემოდან დაგებული, ესე იგი მონორელსის მეშვეობით. ფაქტობრივად ეს არის ძალიან დიდ ეკონომიკურ ხარჯებთან, ძალიან დიდ ფართებთან კონტაქტში ასევე არის საკეთ კიდევ ჩინეთის მაგალითი ერთ-ერთი აი დაკიდული ტრამვაი ასეთი სახით გაკეთებული, მაგრამ ხედავთ რომ ფაქტობრივად გადატვირთულია ეს არეალიც. ჩვენთან როდესაც საუბრობთ ადამიანებს და ვეუბნებით ყოველთვის ამ ტექნოლოგიის შესახებ, ყოველთვის ისმება ასეთი შეკითხვა და ალბათ თქვენთანაც დაუსმინათ არაერთხელ, რომ აი ხო ჩვენთანაც არის თქვა და ყოველთვის აკეთებენ ესე იგი ხედვას აი საბაგირო გზებზე და ფუნიკულიორებზე. ნამდვილად არის ჩვენთან საბაგირო გზებიც და არის ფუნიკულიორებიც. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის გადაადგილების საშუალება არის თქვა ეს ვაგონით და ფუნიკულიორზეც მოგხსენებათ ხედავთ თქვენ გვარის ვაგონები. მაგრამ ეს არის ა პუნქტი და ბ პუნქტი გადაადგილების საშუალება მხოლოდ და ის არ არის დამოუკიდებელი სატრანსპორტო საშუალება, მეგობრებო. ის ხდება, მათი გადაადგილება ხდება აი დოლურას მეშვეობით, ბაგერის დაჭიმის შედეგად და ესე იგი დაკაჩვის პრინციპით, როგორც ფუნიკულიორზე, ასევე საბაგირო გზაზე. ჩვენი სატრანსპორტო საშუალება Skyways технологии там задают сатранспорту сашвалеба. И арис транспорты, ромельца сак индивидуалури мартвис системеби там магазе могуянебит. Асеве цеган качвенет твен эс сатранспорту сашвалебеби, ромлебис арсебовс, кидев качвенет слайдс. Ай хедавт рогори конструкция злаури, конструкция, зиме конструкция, არის რაღაცაები, როდესაც ადამიანი რო უყურებ, აი თითქოს ითქუნები, აი დიდია რაღაცა მძლავრია და არის აი შედარებისათვის არის ეს, სადაც რაღაცა აი ფსიფაქიზია, რაღაცა ისეთი აი ენერგეტიკა მოდის, აი რაღაცა თავისუფლების და არა ასეთი ჩაკეტილი სისტემისა და ჩაკეტილი ხედვისა, როგორც აქ ხედავ ადამიანი და რაღაცნაირად თითქოს მონსტრთან გაქვს საქმე. აი ეს არის განსხვავება. აქაც ხედავთ, რომ ფაქტობრივად დაკავებულია ქვევით ის ტერიტორია, რაზეც თუნდაც ასული მეორე დონეზე ასული ტრანსპორტი მოძრაობს, მაგრამ ქვემოთ დაკავებული და შემოფარგლულია კიდევაც ღობით დაკავებულია ის და ფაქტობრივად აქ მოძრაობა, ნებისმიერი მოძრაობა გამორიცხულია და ძალიან დიდ ენერგიას და ძალიან დიდ რესურსს ითხოვს ეს. შემდგომში ჩვენ სულ შედარებასაც გავაკეთებთ. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ტრანსპორტის გადაადგილებისა მთლიანად ამ სისტემებში დიდი ხარჯვით ნაწილი მოდის ენერგიის დიდ მოხმარებასთან, მეგობრებო. ენერგიის დიდ მოხმარებასთან. დღეს ძალიან არის მოდაში უკვე და ესეც ცხოვრებამ თავისი სიტყვა თქვა და რომ ელექტროტრანსპორტის გამოყენება, მე გეტყვით, რომ საქართველოს მთავრობაც ძალიან
каргат ауго сакартвелос таурва мхари да электро автомобилебзе ганбажеба арис 0%. Ჯერჯერობით ასე ახლა შემთხვევაში, იმიტომ რომ აი რაღაცნაირად ხელს უწყობს, რომ ელექტროტრანსპორტის მაქსიმალურად შემოვიდეს და ესეგე ელექტროენერგიაზე მომუშავე ტრანსპორტი, ელექტროტრანსპორტი ნაკლებად უსაფრთხოა გარემოს იმ დაჩუჩქანებისაგან, რასაც ჩვენ წეღან ვაკვირდებოდით, ხო? მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს ელექტროენერგიაც ხუნდა ამას მოპოვება და ესე მოიპოვება ისევე ქვანახშირის გადამუშავებით, გაზის გადამუშავებით, ნავთობის გადამუშავებით, ატომ ელექტროსადგურებში მხოლოდ 2% არის ჰიდროელექტროსადგურები. ასე რომ ჩვენ თუ ენერგიას ვღებულობთ და მუხდავთ მანქანას, ავტომობილს რა, ეს სულ არ ნიშნავს იმას, რომ ეს მისი საწყისიდან დღემდე მოწოდებამდე ეს ნამეტანი უსაფრთხო და ესე იგი ეკოლოგიური სისუფთავის განსახიერებაა. არა, მეგობრებო, ეგ წარმოიქმნება თქვათ ასეთივე გადამუშავებით. თუმცა რა თქმა უნდა, უკვე ელექტროენერგიაზე მომუშავე ტრანსპორტი ნაკლებ დაზიანებას ანიჭებს გარემოს პირობებს, გარემოს. ეხლა მაშინ რაშია საქმე? აი, რა უნდა გაკეთდეს, რომ რაღაცნაირად შეიცვალოს სიტუაცია? კი ბატონო, დავუყატეთ ასე ვთქვათ, რაღაცა მაინც და მაინც არასახარბელო სიტუაცია, გადატვირთული გზები, დავუყატეთ, წარმოადგენთ, რომ ეკოლოგია არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, მაგრამ ადამიანები ხო უარს ვერ ვიტყვით, გადაადგილებაზე ვერ ვიტყვით, ტვირთების გადაზიდვაზე. კაცობრიობა დასაბაბიდან დღემდე, როდესაც პირველი ბორბალი გამოიგონა, მას შემდეგ შუ ცდილობს, რომ მოხდეს გადაადგილება, ტვირთების გადატანა, კომფორტის შექმნას და დღეს იმის წარმოდგენა ახლა, რომ ყველაფერი გავაჩეროთ, ეს შეუძლებელია და ჩვენ გვქონდა სხვადასხვა ეს მომენტიც, როდესაც პანდემიის პერიოდში შეჩერდა ტრანსპორტი რამოდენიმე ხნის მანძილზე და ძალიან დიდი დისკომფორტი გამოიწვია, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენგანში და საერთოდ ქვეყნის ეკონომიკაში. თუმცა ერთი, ну, ასე ვთქვათ, ბჭყალებში ერთი პატარა დადებითი რამ ქონდა ამდენ უბედურებასთან ერთად, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში, ძალიან დიდ დედაქალაქებში, როდესაც შეჩერდა ეს ტრანსპორტი, როდესაც ქარხნები გაჩნდნენ ფაქტობრივად, ჩაიკეტა და ლოკდაუნი გამოცხადდა, ბუნება, კლიმატი გასუფთავდა, გაჯასაღდა და ესე იგი ზუგდით ქალაქში ცა გამოჩნდა ფაქტობრივად, იმიტომ რომ აი რუხი ნისლებით იყო მუდმივად, ნისლის ქვეშ იყო ან გამონაბოლქვებისაგან და ქარხნებისა თუ ავტომობილების გამონაბოლქვებისაგან ცა დაფარული. აქედან გამომდინარე, მე მინდა ბატონი ანატოლი ივნიცკის სიტყვები წარმოგედგინოთ, სადაც ის ამბობს, რომ ჩვენ ვქნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის დარგს, რომელიც თავისი პოტენციალით არ ჩამოვარდება ისეთ დარგებს, როგორიც არის საავიაციო, სარკინიგზო და საავტომობილო დარგები. ეს არის ბატონი ანატოლი ივნიცკის სიტყვები, თუმცა მე შემიძლია ამბობდა თქვა, რომ ჩვენ რეალურად კი არ ჩამოვარდებით, არამედ ფაქტობრივად წინსწრებითად ვართ უკვე აღნიშნულთან. აი მე წეღან გაჩვენეთ თქვენ ფუნიკულიორის მაგალითი და თუნდაც ის გზები, რომლებიც დღესდღეობით არსებობენ, თუ როგორი გადატვირთულია, როგორი დიდი ფართი მიაქვს და აი გაჩვენებ ჩვენ ტექნოლოგიით თუ რა უნდა გაკეთდეს. ძალიან მოკლედ, ისე აპუქტინდა ბეპუქში გადაადგილების დროს. ჩვეულებრივ, როდესაც ეს ხდება, ვიცით, მოგეხსნებათ, რომ ბუნება, რელიეფი არ არის ერთგვაროვანი და სწორი ყველგან, ზოგან არის ბორცვი, და ზოგან ვთქვათ რაღაცა მდინარე, ნაკადული თუ ტბორი და ამ პერიოდ ამისათვის როგორც წესი დღემდე, დღევანდელი ვთქვათ ჩვენ ტექნოლოგიის, ну, არსებული ტექნოლოგიებით, რომლებიც დღეს არსებობს საგზაო ინფრასტრუქტურაში გამოყენებული, უნდა გაკეთდეს რა? უნდა შეიფსოს ის ფორი, უნდა მოიკვეთოს, მოიჭრას ის და გაიტანოს, გაიზიდოს და ასე შემდეგ. მაგრამ თქვენ ხედავთ, ზღან შეფუთ ფლორა და ფაუნა, მეთქი, აი ფაქტობრივად როგორც ეს გადის ეს გზები
გზები გადის მეგობრებო და მე გვაქვს ჩვენ ერთი ასეთი სურათი მაინცდამაინც აი სლაიდი გაჩვენებ მე თქვენ სლაიდს აი ეს არის რეალობა რომელშიც კეთდება როგორ კეთდება დღეს არსებული ტექნოლოგიებით გზები აი იჭრება ტყე იზვინება თქვათ რაღაცა მონაკვეთი ან ფეთქდება ან იჭრება თქვათ კეთდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ну რა თქმა უნდა ამას ძალიან სერიოზული ეკოლოგიური კატაკლიზმები მოყვება თუ ყისიერად არ ამეგობრებო მერწმუნეთ რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ აუცილებლად დაისახელა ეს ბუნებაზე და მე არ მინდა ახლა რაღაც პარალელები გავავლო მაგრამ იცით თქვენ თბილისში აი დღეს პრობლემა შეიქმნა თუნდაც იმ პატარა მონაკვეთია თქვათ საერთოდ ამ მასშტაბებთან შედარებით ვაშლიჯურის მიდამოებში და უკვე იქ ძალიან ესეთი სერიოზული იმიტომ რომ ალბათ არასწორი დაგეგმარების თუ არასწორად საინჟინრო გეოდეზური მოქმედებების შედეგად და პლუს იმისთვის რომ კი სურვილი კარგია გზის გაკეთებაც გაფართოებაც მაგრამ უნდა იყოს აუცილებლად თავარი რამ რომ უნდა იყოს ეს გათვალისწინებული კლიმატი უნდა იყოს გათვალისწინებული ის გარემო პირობები უნდა იყოს ის ინფრასტრუქტურა უნდა იყოს გათვალისწინებული ის გეოდეზური მდგომარეობა და შემდეგ ჩატარდეს ის სამუშაოები მაგრამ არის ტექნოლოგია რომელსაც ჩვენ თავაზობთ ადამიანებს რომ არა იმ მოზვენით არა იმ ტიპის ამუშრობით არამედ ფაქტობრივად აი ასეთი მდგომარეობით შესაძლებელი არის და უფრო მცირე ესე იგი მასშტაბით გავაკეთოთ თქვათ საყდენები გავჭიმოთ ზემოდან ესე იგი სიმებით დამზადებული რელსი გაჩვენეთ მე თქვენ აი თვითონ კონსტრუქციას თუ როგორი არის რელსის კონსტრუქცია აი თვითონ ეს ჭრილში ამას დაუბრუნდებით კიდე და გავაკეთოთ ის გზა რომელიც ფაქტობრივად საყდენები იქნება დამაგრებული ნიადაგში და ის გაჭიმის შედეგად ფაქტობრივად მასზე შესაძლებელი იქნება იმოძრაოს ტრანსპორტმა არსებობს ასეთი სახის ძირთად სამი სახის არის ფერმული ესე იგი არის ფერმული არის ესე იგი დრეკადი და არის ხისტი ეხლა რატო ვამბობ და ვაჩვენებ ჩვენ ამას ფუნქცია ესე იგი თვითონ სპეციფიკა არის ერთნაირი თავარი სპეციფიკა არის აქ რა რომ მავთულებისაგან დაგრეხილი ბაგერი თავსდება ესე იგი რკინის корпуში რელსის корпуში იჭიმება წინასწარ გაჭიმვით და შემდეგ მას შეეცმება დუღაბი ну цементის დუღაბი და ეს ყოველივე შემდგომში ხდება კინა ბეტონის კონსტრუქცია ჩვენი ტრანსპორტი რომელიც ივლის ამ გზაზე ასე ვთქვათ რელსზე მის სამოძრაო ვთქვათ დანიშნულებით 100 წლიანი გარანტიით არის ეს ტრასა კაპიტალური რემონტის გარეშე რატომ 100 წლიანით იმიტომ რომ მოიხსენებათ კინაბეტონის კონსტრუქცია სიმტკიცეზე მუშაობს 100 წლის მანძილზე და თუ ჩვენ შევადრით და შედარებას გავაკეთებთ სხვადასხვა კაპიტალურ განახარჯებზე სხვადასხვა სისტემების რომელიც არის არსებული აი თქვათ კაპიტალურ განახარჯები რომლებიც არის კინიგზასთან ავტომობილებთან მაგნიტური ლევიტაციის ტრანსპორტთან გამოდის რომ აი ხედავთ თქვენ მონაცემებს 4-ჯერ 8-ჯერ 10-ჯერ და 12-ჯერ უფრო ძვირი შედება ის თუნდაც ის კაპიტ ესე იგი გზის გაკეთება, რაზეც მოძრაობს შემდგომში
შესაბამისი სატრანსპორტო საშუალებები. აქედან გამომდინარე, ჩვენი ტრანსპორტის თვითღირებულება არის გაცილებით იაფი. დღეს ეკონომიკაში და საერთოდ ყოველთვის უკვე ეს ალბათ ბიზნესში წარმოების დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეკონომიას. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ რა ჟდება 1 კილომეტრი გადაადგილება, თქვათ, ტვირთების დროს 1 ტონის ტონაჟობისა, 1 ტონისა, ან და ადამიანების გადაადგილების დროს რა ჟდება, თქვათ, მათი ბილეთის ფასი, ხო? ამიტომ ჩვენ თავაზობთ ჩვენ ტექნოლოგიით, Skyway თავაზობს, Skyway-ის ტექნოლოგია თანამედროვე გადაწყვეტას, რომელიც არის ძალიან მარტივი, ძალიან ნაკლებ მიწის რესურს მოიცავს, არის უსაფრთხო და თუ ჩვეულებრივი ტრასის გაყვანის დროს უნდა გავსებულიყო, ესე იგი, უნდა შევსებულიყო ეს ადგილი, უნდა დაგებულიყო შემდგომში ასფალტი და შემდგომ მოშენდაგება და ჯერ ასფალტი, ჩვენ მეორე დონეზე ჩვენ ტექნოლოგიით ამოდის ეს ტრანსპორტი და ფაქტობრივად მინიზირებული არის მიწის რესურსის გამოყენება არის მინიზირებული და ამიტომ ფაქტობრივად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტრანსპორტი, რომელიც Skyway-ის ტექნოლოგიით გამოიყენება, ის სატრანსპორტო გზები, რომელიც იქნება ამისათვის გაკეთებული, ძალიან მინიმალურ ზიანს მიაყენებს გარემოს. ენერგიის ხარჯვითი ნაწილი, მე მინდა ასეთი შედარებით გავაკეთო. ფაქტობრივად აღმოჩნდა, რომ ენერგია, რომელზეც ტრანსპორტის გადაადგილების დროს ჭირდება, არ აქვს მნიშვნელობა ეს სარკინიგზო იქნება, საავტომობილო იქნება თუ საავიაციო, ძალიან დიდი ნაწილი, ესე იგი 80-დან 85%-ამდე მიდის აეროდინამიკის ესე იგი წინაღობის დაძლევისათვის, ესე იგი ჰაერის რაზე მოძრაობის დროს. ჩვენ აქ გვაქვს ორი სატრანსპორტო საშუალება, არის ავტომობილი, სადა ჩქაროსნული ტრანსპორტის, რომელიც Skyway-ის ტექნოლოგიით არის დამზადებული, მათი შედარება. რეალურად ხედავთ, რომ საავტომობილო ტრანსპორტზე მოქმედებს სამი წინაღობა და მეორე დონეზე ასულს ჩვენ სატრანსპორტო საშუალებას მოქმედებს ორი და ისიც გამჭოლად. აქ კიდევ მოქმედების დროს ხდება მოძრაობის შედეგად, ესე იგი ამას ქვია ბალიში, ესე იგი უკანა, ესე იგი სამ გამოხრჯება ხდება ნაკადისაგან, როცა მოძრაობს ტრანსპორტი. და კოეფიციენტებს თუ შევატარებთ, გამოდის, რომ 8-ჯერ ნაკლები, ესე იგი კოეფიციენტი 8-ჯერ ნაკლები ენერგია ჭირდება გადაადგილებისათვის ერთი ეგევე მანძილზე, იმ წინაღობის დაძლევისათვის, თქვა ჩვენ სატრანსპორტო საშუალება Skyway-ის ტექნოლოგიით, ვიდრე ავტომობილს. ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი რა, რაც ჩვენ გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ რეალურად ჩვენი სატრანსპორტო ტექნოლოგიით დამზადებული სატრანსპორტო საშუალებები არის ეკონომიური გაცილებით და მე ახლა გაჩვენებ თქვენ აი ამ სლაიდსაც, სადაც ეს არის იუნიბუსი 14-კაციანი 100 კმ/სთ სიჩქარით და 100 კმ-ის გადაადგილების დროს, ну, 14-კაციანი იუნიბუსი ჭირდება, ესე იგი, თუ გადავამრავლებთ, აქ არის ერთი ადამიანზე, გათვლით, ჭირდება, ესე იგი, 100.12 ლიტრი საწვავი. თუ ესე იგი, ну, აქ ელექტროენერგიის დანახარჯი, რა თქმა უნდა, მას შესაბამისობა შესაძლებლობაში თუ გადავიდათ იმ ხარჯებს. ესე გამოდის, რომ სადღაც ვთქვათ, ლიტრა და 200 ჭირდება, ვთქვათ, 100 კმ-ის გადაადგილების დროს. როცა ჩვენ
500 კილომეტრ საწიჭკარით მოძრავ ტრანსპორტს ანალოგიური გზის დაძლევისათვის საჭიროება 9.93, ხო? ესე იგი 9 ლიტრა საწვავი დაჭირდება, ოღონდ აქ არის საუბარი 500 კილომეტრ საათის სიჩქარით, მეგობრებო. ეს არის ძალიან დიდი სხვაობა, ძალიან დიდი. ამ თუ ვიგულისხმებთ იმას, რომ ასეთი სისწრაფით სულ რაღაც ძალიან მცირე დანახარჯით მიდის. ეს არის ელექტროენერგიის რაოდენობა შესაბამისობაში შედარებული არის, ვთქვათ, საწვავის, აქ საუბარი არის დიზელის საწვავთან მიმართებაში. თუ დავუშვათ, რომ ჩვენთვის თვალნათელი გახდეს, თუ რამდენ დაჭირდებოდა დიზელის საწვავი, რომ გადაადგილებული იყო, ვთქვათ, ეს ტრანსპორტი, ვთქვათ, ჩვეულებრივ, ვთქვათ, დიზელის საწვავის დროს. და აღმოჩნდა, რომ ესე იგი დანახარჯები არის მინიმალური. ეხლა მე მინდა ასევე გაჩვენოთ ერთ-ერთი უმთავრესი რა, აი ვთქვათ, ენერგიის ხარჯვაზე ვისაუბრეთ, ძალიან დიდი სხვაობებია, რა თქმა უნდა, ენერგიის ხარჯვაზე, ვთქვათ, იგივე საავტომობილო, საავიაციო, აგენტური ლევიტაციის, თუ ჩვეულებრივ სარკინიგზო ტრანსპორტთან შედარებით. გამტარიანობა ძალიან დიდი აქვს ჩვენს ტრანსპორტს, მოგეხსენებათ, იმიტომ რომ მოცდის რეჟიმი ფაქტობრივად არ არის და შესაძლებელია, რომ ერთმა სადგურმა, ერთმა პატარა სადგურმა გაატაროს იმდენივე მგზავრი, რასაც ატარებს დიდი აეროპორტები. ახლა აი ჩვენ გვქონდა ძალიან დიდი, ესე იგი, აქცენტი გაკეთებული გარემოს დაცვაზე და გარემოს დაბინძურებაზე. და ხედავთ, რომ მინიმალიზებული არის, რა ქვია, ჩვენ ტრანსპორტის მიერ გარემოს დაბინძურების, თქვათ, კოეფიციენტი. შემდეგ მოდის მონორელსული, მაგნიტური ლევიტაცია, კინიგზა და აი ყველაზე დიდი დაბინძურების კოეფიციენტი აქვს ავტომობილებს, საავტომობილო ტრანსპორტს. აი ხედავთ, რა ამხანა განსხვავებაა. და ერთ-ერთი უმთავრესი, რა თქმა უნდა, უსაფრთხოება, ავარიები ტრანსპორტით. ფაქტობრივად ჩვენი ტრანსპორტის SkyWay ტექნიკური დამზადებული ტრანსპორტში ავარიები არის გასული ძალიან მცირე და ფაქტობრივად 100%-იანი უსაფრთხოება. ვითია გამოწვეული იმით, რომ ფაქტობრივად ჩვენი ტრანსპორტი იმართება არა მძღოლის, არა თქვათ პილოტის მიერ, არამედ ეს იმართება ერთიანი, ესე იგი, ნავიგაციური სისტემით, იმართება ფოტოსინთეზის მეშვეობით და ესე იგი ფაქტობრივად ესე იგი ეფექტი და თქვათ იმის შანსი, რომ რაიმე შეფერხება ან შეჯახება მოხდეს, არის გამორიცხული. რადგან ცენტრალურ სადისპეტჩერებში ეძლევა პირდაპირ, ესე იგი, ბრძანება ფოტოსინთეზის მეშვეობით, როდესაც მოძრაობს ტრანსპორტი, კადრი მიეწოდება მყისვე და თუ იქ რაიმე ბარიერი არის, ის ჩერდება მყისიერად და შემდგომში ხდება მისი უახლოეს სადგურში, ესე იგი, დაბრუნება. და მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ და საუბედუროთ მსოფლიოში ყოველწლიურად, მეგობრებო, და ეს არის სტატისტიკის მონაცემები, იღუპება მხოლოდ საავტომობილო ტრანსპორტის ავარიების და კატასტროფების შედეგად 1.5 მილიონი ადამიანი. ეს არის უზარმაზარი ციფრი და ეს იმაზე მეტია ერთად აღებული, რაც ხდება, თქვათ, ტერორისტული აქტებით, კონფლიქტებით, სამხედრო კონფლიქტების სტიქიური უბედურებებით, ხომალდების, ავტომობილის, ესე იგი, თვითმფრინავების თუ სარკინიგზო სხვადასხვა, ესე იგი, ავარიების შედეგად. იმას გაცლებით მეტია. და სხვა შორის საქართველო ამ მონაცემებში ერთ-ერთ სავალალო ადგილზე არის, მთლიანად ყოფილი საბჭოთა ქვეყნების და აღმოსავლეთის მასშტაბით სტატისტიკური მონაცემებია ესეც, სადღაც 900-დან 1000-1200 ადამიანამდე გააჩნია წლებს
იღუპება ყოველწლიურად და 7-8000 ადამიანი ხეიბარი ჩება მთელი ცხოვრების მანძილზე. ასე რომ ჩვენ თავაზობთ ტექნოლოგია, ჩვენ ტექნოლოგიით თავაზობთ ადამიანებს, მომავლის ტრანსპორტს, უსაფრთხოს, ეკონომიურს, ეკოლოგიურს, სწრაფს, ყოველ იმას, რაც შეიძლება ადამიანმა თქვათ ისურვოს, თუმცა ჩვენ არ ვამბობთ, რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, უარს ვამბობდეთ არსებულ ტრანსპორტზე, რომელიც არსებობს დღესდღეობით, მაგრამ როდესაც გადაადგილება და კომფორტი ექნება ადამიანს, ეს უკვე მისი ამოსარჩევია, თუ როგორ ხელმძღვანელებს ის. ამისათვის, რომ ეს ტექნოლოგია დამზადდეს, გაკეთდეს, უზარმაზარი სამუშაოები მიმდინარეობს, მეგობრებო. ეს არის ერთ-ერთი გამოფენა, ბერლინის გამოფენა, სადაც იყო ჩატანილი ჩვენი სატრანსპორტო საშუალება, ეს სწრაფი სატრანსპორტო საშუალება. მე მინდა გითხრათ, რომ რამოდენიმე ათეულ გამოფენაზე აქვს მიღებული Skyways ტექნოლოგიით დამზადებული ტრანსპორტს და მისი ავტორი, გაჩვენებთ თქვენ წეღა, ბატონ ანატოლი უმიცკი, და ის ახლა მე მინდა წარმოგვიდგინოთ სატრანსპორტო საშუალებები, რომლებიც დღესდღეობით არის უკვე დამზადებული. ეს არის 7 სახის სატრანსპორტო საშუალება, დაწყებული ინდივიდუალური, თქვათ, აი ტურისტული დანიშნულებით, რომ თქვათ, ორკაციანი, ორკაციანი, ასევე პატარა იუნიბაიკები, 6-კაციანი, 14-კაციანი, ნუ აქ სხვადასხვა ვაგონებია უკვე, რამოდენიმე შეუძლია ტრანსპორტო სატრანსპორტო საშუალებას, რამოდენიმე ვაგონი ერთდროულად ჩაიბას და ერთდროულად წავიდეს, და ასევე სწრაფმოვალი, რომელზეც გითხარით. ყველა ეს სატრანსპორტო საშუალება არის რეალობაში დამზადებული, სერტიფიცირებული, მხოლოდ ერთადერთი ეს სწრაფმოვალი ტრანსპორტი ჯერჯერობით არ არის სერტიფიცირებული, რამე თუ მას დაჭირდა იმ გზის გაკეთება, გაგრძელება, ასე ვთქვათ, რომელიც არსებობს დღეისათვის, არსებობდა მარინა გორკაში, ეს არის პოლიგონი, რომელიც მინსკთან სიახლოვეს არის გაკეთებული და სადაც ხდებოდა ტესტირება და სწორედ ამის გამოცდა. აი ხედავთ თქვენ ამ პოლიგონს. ეხლა რატო ვამბობ და დღესდღეობით კეთები და 24 კილომეტრის ტრასა დაჭირდა მას. ასევე მინდა გითხრათ, რომ ზადდება და ძალიან ინტენსიურად მიდის მუშაობა. ეს არის ყველა ცოცხალ, ესე იგი რეალური ფოტო სურათები, სადაც უკვე მარინა გორკაშია, სხვა შორის საქართველოს დელეგაცია ვიყავით და ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ. და ასევე 2019 წელში ვიყავით ჩვენ სარჯიში, ეს არის არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, სადაც ამერიკული უნივერსიტეტის ბაზაზე არის სოფლოს ინოვაციური ტექნოლოგიების უზარმაზარი ცენტრი, მეგობრებო, და იქ კეთდება უკვე ორი ხაზი გაკეთებულია, ორი კიდევ კეთდება, ოთხი ხაზი და ერთ-ერთი მძლავრი, რომელიც იქნება სატვირთო გადაზიდვების, საკონტეინერო გადაზიდვების ტრასეს, 2 კილომეტრი ნახევრიანი ტრასა მაისის თვეში გაიხსნება. ეს იქნება ძალიან დიდი მნიშვნელობისა, რამე თუ ძალიან ბევრი სოფლიოს წამყვანი ქვეყნები უყურებენ ამ ყოველებს და დიდი მოთხოვნადობაა, რომ რეალობაში თვითონაც განახორციელონ უკვე პროექტები თავიანთ ქვეყნებში. მე მინდა გითხრათ, რომ არც საქართველო არის ამაში გამონაკლისი, ჩვენც ჰქონდა შეხება. Ну, ყოველ შემთხვევაში, მსაუბრობა იმისა, რომ საქართველოშიც გაკეთდეს არის, თუმცა რა თქმა უნდა, ჯერ ეს დიდი ქვეყნები უფრო მეტად, იმიტომ რესურსი მეტი აქვთ მათ, გააკეთებენ, თუმცა არ ჩვენი ქვეყანა იქნება მეტარწმუნებული ამაში ბოლო ადგილზე. მე მინდა გითხრათ, რომ ტრანსპორტის სისტემები Skyways-ში ამ ტექნოლოგიას, ეს არის პირველი საფეხური, მეგობრებო. ძირითადად მისი მიზანი, ბატონ ანატოლი უმიცკის მიზანი არის, რომ ფაქტობრივად დიდი მონოპოლ უზარმაზარი ეს მეგაპოლისები, რომლებიც არის მთელს სოფლიოში და გადატვირთულია, იმ ყოველივეთი წეღა რო ნახეთ ჩვენ, გადატვირთული გზებით, ტრანსპორტით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და გაუსაზლესი გარემო პირობებით,
გადავიდნენ, გადავიდნენ კარეუბნებში და იქ გაკეთეს ხელსაყრელი. ძალიან ესე იგი თანამედროვე ინოვაციური ქალაქები და დღეს ეს ამის ყოველივე საშუალება აქვს. რამე თუ სატრანსპორტო გზები უპირველესი არის გაკეთებულიყო და შემდგომში უკვე მის ერთად უნდა გაკეთდეს ამას ქვია ხაზობრივი ხაზოვანი ქალაქები. Да, хеда თქვენ, რომ ესე იგი ფაქტობრივად ყველაფერი ეკო სახლები, აი ძღანდელ ძინა სლაიდზე იყო, გონია, აი ეკო სახლები და ყოველივე ეს არის შინით გათვალისწინებული. ესე იგი გამოდის ის, რომ ჩვენ ადამიანებმა უკვე რამოდენიმე 1000 წლეულების შემდეგ და აი ბოლო 100 წლეულები აი ინდუსტრიალიზაციის მაქსიმალურად განვითარება რომ მაქსიმალურად ესე იგი შევეხეთ ბუნებას, ჩავერიეთ მასში და ფაქტობრივად ბუნება ძალიან კატასტროფულ მდგომარეობამდე მივიყვანეთ, ეხლა რაღაცნაირად კომპენსირებას ვაკეთებთ, რომ ისე ბუნებასთან თანაცხოვრობით, მე მინდა ხაზი გავუსვამოთ, თანაცხოვრობით და თანაარსებობით ვიცხოვროთ მასთან. იმიტომ რომ ბატონ ანატოლის აქვს ასეთი სიტყვა, რომელიც მე ძალიან დიდი შტაბიჭლება გამოიწვია ჩემში და მე თუ ამ პროექტში ვარ, ალბათ ერთ-ერთი ძალიან დიდი შტაბიჭლება მოახდინა ამ სიტყვემ, რომ დედამიწა არ არის, წარმოვიდგინოთ ჩვენ მთელი, ესე იგი დედამიწა ის ჩვენი პლანეტა როგორც ერთი დიდი ოთახი, რომელშიც ტიხრებიც არ არის. და ამიტომ რამე თუ ზიანდება ერთ კუთხეში ან ერთ ადგილას, ის აუცილებლად აისახება შემდგომში მეორე ადგილას. და ეს არის ნათქვამი ადამიანისა, რომელსაც იცის ამის ფასი. თვითონ წარმოშობით არის ბელარუსიიდან და მისი მშობლიური მოგვიდების ოლქში, მის სოფელში, ის ვერ ჩადის რამე თუ ჩერნობილის კატასტროფის შემდეგ ფაქტობრივად იქ ცხოვრება არ არის. იქ არ შეიძლება ცხოვრება. იქ არის რადიაციული დონე ძალიან დიდი და ერთი ფილმიც არის გადაღებული, მის ავტობიოგრაფიული ფილმი, სადაც ჩასული არის და ნახულობს უბრალოდ მის სკოლას, მის ეზოს, ყველაფერი რაც არის უკვე გაპარტახებული და ამბობს, რომ ადამიანმა უნდა მიხვდეთ, რომ ჩარევა მაქსიმალურად ყველაფრის აღება ბუნებისგან, ისე რომ არც დაუფიქროთ თუ რა ზიანს ვაყენებთ მას, არ შეიძლება. და ამიტომ დღეს ის მთავაზობს ასეთ მიდგომას ბუნებასთან თანაცხოვრებისას, ადამიანისა და ბუნების ერთად თანაცხოვრებას. ამიტომ ვამბობთ, რომ ჩვენ უნდა მოვადრო და ეს გზები, რომლებიც რა თქმა უნდა გაკეთდა და კეთდება დღესაც ერთდროულად, ერთ დღეში ეს ვერ აიგზადება, მაგრამ ამან თავისი ფუნქცია გააკეთა თავის დროზე, რა თქმა უნდა იმ გზებმაც, იმ ქალაქებმაც, იმ ყოველივე, მაგრამ დღეს, როდესაც არის ის ტექნოლოგია, რომელიც გვთავაზობს ასეთ გარემოს, ასეთ პირობებს, დღეს ასეთი ტექნოლოგიის შემდეგ ნამდვილად უკვე ისეთი ჩარევა ბუნებაში, რომელსაც აქამდე ადამიანი იყენებდა, ნამდვილად დაუშვებელია და მე მჯერა, რომ ამას კაცობრიობა ძალიან ნორმალურად და კარგად აღიქვამს. აი ნახეთ თქვენ თუ რა სიმშვენიერე იქნება, ეს არის ფოტომონტაჟი, ეს არ არის რეალური სურათი, მაგრამ რეალურია ის, რომ შესაძლებელია ასეთი ეკოსახლები გაკეთდეს მრავალ სართულიანი ეს მთის პირობებში, სადაც იქნება ყველაფერი, ათვლე იქ რა ვიცი, საცხოვრისი, სასტუმრო, გასართობი ცენტრები და ადამიანები ასეთ პირობებში იარსებებენ. ეხლა ეს, მეგობრებო, თქვათ კარგი არის ყველაფერი, რაც თქვით, მე მგონია მოდი შევაჯამოთ ფაქტობრივად ჯერ რა არის ჩვენთვის ეს ტრანსპორტი, რა წარმოადგენს, რა გვაძლევს, რომ ის არის ინოვაციური, ამაზე ვისაუბრეთ, რომ არის მიწისზედა, არის სწრაფი, არის უსაფრთხო, არის ეკონომიური, არის იულად ინტეგრირებადი და არის ეკოლოგიურად სუფთა. ამასაც მნიშვნელობა აქვს, მე ეს მომწონს ეს თემა, იულად ინტეგრირებადი, რადგან იცით, რომ ტრანსპორტი, რომელსაც სატრანსპორტო საშუალება, რომელსაც SkyWay წარმოადგენს, რა თქმა უნდა, იმან
параллель режимში და იმ უძრავს და იმ ტრანსპორტა, რომელიც არის ანალოგიური დღეს არსებული ტრანსპორტი. ამიტომ ისე უნდა გაკეთდეს, რომ თქვათ მასთან თქვათ გადაკვეთის პირობებში თქვათ მან ესე იგი ჩამოვიდა ადამიანი მატარებლიდან ან ავტომობილიდან და უნდა გადაადგილება, სადაც არ არის ესე იგი მატარებლის ან ავტომობილის გზა, არის ჩვენი თქვათ Skywest ტექნოლოგიით გამზადებული გზა სატრანსპორტო საშუალება. Вот იგივე სადგურიდან მოხდეს გადასტომა და შემდგომში გზის გაგზელება ან პირიქით. ასე რომ ამის საშუალება ნამდვილად არის და ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Მოდით ახლა ვისაუბროთ იმ თემაზე, თუ რას ვაკეთებთ ჩვენ. ჩვენ ეს ინფორმაცია მივიღეთ, კი ბატონო მოგვეწონა, მაგრამ რა არის აი ჩვენი თქვა ადამიანების, ჩვენი პარტნიორების და ახალმოწვეული უბრალოდ რომელსაც ჩვენ ვუხსნით ამის შესახებ, რა არის მათი ინტერესი. კი ბატონო, რა თქმა უნდა, რომ არის ეს კარგი, რომ არის მომავლის პროექტი, მაგრამ კომპანია გვთავაზობს პლუს ამას ძალიან დიდ საშუალებას და ეს საშუალება არის ის, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ და გავხდეთ ამ პროექტის თანამონაწილენი. ჩვენ შეიძლება გავხდეთ ტექნოლოგიის თანამონაწილენი, მეგობრებო, თანამეწილეები. ეს არის უზარმაზარი შეთავაზება. უზარმაზარი, რა ვიცი, მე ვიტყოდი მადლი თუნდაც, იმიტომ რომ იცი თქვენ უამრავი რამ არის, დედამიწაზე უამრავი ტექნოლოგია, უამრავი რამ, მაქსიმუმ შეიძლება გახდე მისი თქვათ თანამშრომელი, მაგრამ მეწილეთ თქვათ აქციონერად, მეწილეთ იშვიათი გამონაკლისის გარეშე და კომპანია ჩვენ გვთავაზობს კრაუდ ინვესტინგის ეს პლატფორმით, ჩვენი Skyward Community-ის პლატფორმაზე, ესე იგი თანადაფინანსების, crowd investing-ის, ესე იგი სახით მივიღოთ მონაწილეობა. რას ნიშნავს ეს? მოდი სულ მოკლედ გეტყვით. ესე იგი 2014 წლიდან დაიწყო ამ ეკოტექნოპარკის მშენებლობა. როზეაზეც ვისაუბრეთ, აი ამ ეკოტექნოპარკის მშენებლობა, ეს ზევით არის ის ხო? ეკოტექნოპარკის მშენებლობა, სადაც უნდა მოხდარიყო ეკოტექნოპარკის მშენებლობა. დაიწყო 2014 წელს. აი ამ პირობებში იყო მაშინ ეს პოლიგონი, ძველი სატანკო პოლიგონი და დღესდღეობით არის ასეთ მდგომარეობაში. იმიტომ რომ ბუნებრივ პირობებში უნდა მოხდარიყო გამოცდა, სერტიფიცირება, ტესტირება სატრანსპორტო საშუალებებისა. ამისათვის საჭირო იყო შექმნილიყო ეკოტექნოპარკი. ამისათვის საჭირო იყო, მეგობრებო, გაკეთებულიყო წარმოებები და ჩვენ წევამ ნახეთ, თუ რა დონის წარმოებებია. აი, წარმოებები ძალიან ძლავრი, ძალიან ძლავრი საინჟინრო კადრებით და მიმდინარეობს ესე ультра თანამედროვე ტექნოლოგიით გაკეთებული ესე იგი ხარხანა წარმოება. ხოდა მე ბედნიერება ყოფილიყავი ამ წარმოებაში და ნამდვილად მეცნიერთ რომ ძალიან დიდი და მასშტაბური შეჭდება დატოვა. ერთ სიტყვით 2014 წლიდან დაუბრუნდეთ ამ ჩვენს გრაფიკს. როდესაც დაიწყო ესე იგი ჩანაფიქრდა გაიყო 15 ეტაპად. ყოველი ეტაპი შესასრულებელი სამუშაოებისა გათვლილი იყო იმაზე, რომ აი თქვა თუ რა უნდა გაკეთებულიყო შესაბამის შესატყვის ეტაპებზე. და ეს იყო თქვა ტექნოლოგიის დამუშავება, ესე პროექტირება, მშენებლობა უკვე კანკერებისა და საგზაო ინფრასტრუქტურისა. ესე იგი ეს არის დემონსტრაცია და სერტიფიცირება და შემდგომში დანერგვა უკვე, ესე იგი წარმოებაში ჩაშვება და თქვათ საერთოდ დანერგვა ფინანსად მიწოდება კაცობრიობისთვის და სხვა მოთხოვნელებისთვის. ეხლა რა ხდება ამის შემდეგ? ყოველ ამ ეტაპზე, როდესაც სრულდებოდა, იქ გარკვეული დისკონტი, ეს არის ასე ვთქვათ კოეფიციენტი,
ხდებოდა აქციების ჩვენ მას ვეძახით წილებს რადგან ჩვენ ამ წუთში ამ ეტაპზე ჩვენ აქციებს არ ვყიდით არც ვყიდულობთ მაგრამ ერთი წამით აქციების ხდებოდა შეძენა სხვადასხვა ჩვენთან ხდება კომპანიას ხდება სხვადასხვა ესე იგი სისტემით ეს არის საპაკეტ საბუბით არ ხდება ეს ხდება ესე იგი პაკეტებით თქვა გარკვეული სხვადასხვა ესე იგი რაოდენობის წილის შეძენა ესე იგი ჩვენ Skyward Community-ის პლატფორმაზე და მოგეხსენებათ რომ კომპანიას აქვს ძალიან კარგი პირადი კაბინეტი პლატფორმა შეგვიძლია ავირჩიოთ ესე იგი დარეგისტრირების შემდეგ როდესაც ადამიანი გამოთქვას სურვილს რომ მე მინდა ვიყო პარტნიორი კომპანიისა და შედის და აკეთებს განაცხადს თუ და ირჩევს თუ რა სახის რა რაოდენობის თქვენ ხედავთ აქ ესე იგი რაოდენობებს არის 150000 დოლარის რაოდენობის 100000-ის და ასევე არის რა თქმა უნდა უფრო ნაკლები იწება 250 დოლარიდან და ასე შემდეგ ადის სხვა რაოდენობაზე თან უნდა ითქვას რომ ეს არის 10-იანი განვადების სისტემა უფასო ესე იგი 100% განვადება შიდა განვადება და ადამიანი თუ დაგეგმავს რომ დაუშვათ ღებულობს ის 1000 დოლარიან პაკეტს მასში არის 31000 წილი და ემატება კიდევ მას 1000 ესე ბონუსის სახით და სულ გამოდის 32000 წილი აქცია ესე რეალობაში ერთი აქციის ერთი წილის ერთი აქციის ღირებულება მისი ნომინალური ღირებულება წარმოადგენს 1 ამერიკულ დოლარს. ამიტომ მეგობრებო, ჩვენ დღეს გვაქვს საშუალება მივმართოთ ჩვენს ახლობლებს, მეგობრებს, რომ ვაჩვენოთ ეს ყოველივე და არ არის ძალიან შორს თების გადაღმა ის თუ რომ როდესაც უკვე ჩვენ ამ ჩვენი შენაძენით, ამ ჩვენი, ვთქვათ, თანა ხარდაჭერით, ესე იგი ტექნოლოგიის განვითარებისათვის და სხვა შორის ბატონ იმიცკი ამბობს რომ მე ვარ ყველა იმ ინვესტორის, ყველა იმ პარტნიორის მადლიერი, რომელმაც თუნდაც მცირედი გაიღო ხარდასაჭერად იმ დობისათვის, რომელმაც გამოთქვა ხარდაჭერა ტექნოლოგიის მიმართ, პროექტის მიმართ და ამიტომ ვეცდები ყოველთვის რომ და მაქსიმალურად ესე იგი უზრუნველყოფ რომ ფაქტობრივად, როდესაც გავა ეს ბირჟაზე ჩვენი აქციების სახით, მისი რეალური ღირებულება წარმოადგენს იმას, რაც ჩვენ დღესდღეობით გვაქვს ნომინალურ ღირებულებაში, ესე იგი 1 დოლარის ექვივალენტი იყოს. ფაქტობრივად აქედან გამომდინარე და მისი საქმიანობიდან და იმ ინტერესებიდან, რასაც სოფლიო მიჩენს დღეს წამყვანი ქვეყნები ჩვენ ტექნოლოგიის მიმართ, ნამდვილად შესაძლებელია, რომ ეს ასე მოხდეს. მაგრამ დღეს რო ვიყოთ ჩვენ თანამონაწილენი, ამისათვის შეგვიძლია როგორც ჩვენ მივიღოთ სარგებელი, ასევე მიიღოს ჩვენ სიბნე უამრავმა ადამიანმა. ნუ ამ მარკეტინგული სისტემების თქვენ შეგიძლიათ უფრო ღმად ჩაწვდეთ. მე ერთი რამის თქმა მინდა, რომ დღეს თუ შევადარებთ ჩვენ თუ რას ნიშნავს ის დისკონტი, მე გეტყვით ერთ რამეს მეგობრებო. აი ძალიან მოკლედ გაჩვენებთ ერთ რამეს. აი ეტაპები რო ვთქვი ჩვენ და დისკონტი. მაგალითად, მეხუთე ეტაპზე იყო 1-600-დან კოეფიციენტი და 2000 დოლარად ადამიან შეეძლო მაშინ ეყიდა 1,200,000 აქცია. მეხუთე ეტაპზე ეს იყო 2016 წლამდე. 1,200,000-ის ყიდვა უკვე მეორე ეტაპზე შეეძლო 5000 დოლარად. მეცხრე ეტაპზე 2017 წელია უკვე ესე იგი 1,200,000 აქციის შეძენა შეეძლო უკვე 6500 დოლარად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე-13 ეტაპზე ამას ჭირდებოდა 23500
Кутаси. Узда саметас кутаси акция. Да. Эхла, укое метод метам замашчедеба, сатанс узда атиатас долларамде. Миллион ораси атаси акции шедзенас. Мага, мен мида гитхат, у джерки девар эстарченене. Сеги метод метод этапи стасулеба, да метод метод этапи. Ай, шемитком шукару эсас приджазе гават, реалурат, чун аргуйкнеба сашуалеба ром, шевитинут акциеби, сацало, сеги, асет пакетебис монацемебита, эс машин шезенов да мухте сацало рауденобит. Ай, игиве, ту схемас мюкуебит, нехуте этап за эрти акции сгиребулеба, шиадгенда 0,0 долларс, несеги, шемдгомши издеба упоэс, цвирдеба да, дрейсатвис и сарес 3,6 центи, методхмет этап за. Упоэ, от шента оздаатчер, эсэ, оздаатчер, сеги самаси процентит кайзарта, кайзарта, миси сгиребулеба. Рато вам бог, я маса рато бачуне, пимиторо, реалурат, тресац, мусул адамианс, акс залиан диди шанси ром, мигос, залиан карги дивиденти, саммаулот, мигос, залиан сукероид куян, сеги, рауденуба акция биса, та саммаулот упэрудисац, мухтеба миси, касула, сапунту бирджебзе, ан секнеба укэ сашвалеба, ром тависи, тависи шехедулебиса мебр, им каакетус арчевани, каакетус каакетус дивидендэбс дайлодеба ту асе шемдег да асе шемдег. Шоташорис акциебис тема арахалия мегобребода ицитмэ ро, ту рогор ицлеба акциебис суа суа куэкнэбши, рогор арис сарди, Максирис Рауденобеби, а это вот Игиве Цалиан Снобели, Америкули Пирмебиса, да, дивидендебис Цармумовлоба. Амазе чуэн висаобрэбт, квирас, родосат койкнеба, китхэби, да, схапорбанчи икнеба. Ковелеве, амс шемдек, тучу, родосат чуэн хутэбит, партнёреби, розыгрыш чугуекне баксеб сравнено па укве сата описидан, эти ткеро компания да регистрируларис Европу лук аундобло бише сат куше сабами сат, Инглисис, Дени Британетис юридикси аше копи, Вирджинис аундобло бит, та айк везлева асати тонис сертификати, пасиан кахади асет ку. Немида, амит, мегобребо, давасурлут гевандели чуэни презентация, ту арис рам нахот чатчи эрти, арис, ну, ак, правот, мисалмеба, ругурчанс, окей. Ту рами шекит хвебе гакт, шекит сдят, кацерот, Аркет, машин мы дагим чудо бебит, киде вертха чагер тав там ламас си ужеста, мы мидаро, ам конзе, что дагим чудо бебит, царма дай бебит, да киде вертха гиноса, деванде, эс, харебаста, харебис мадли, мукшодес, чуэн. К 2050 году в мире удвоится число автомобилей. Два раза больше пробок. Два раза больше выбросов в атмосферу, два раза меньше природных ландшафтов. Еще никому не удавалось создать транспорт, способный решить эти проблемы, пока свой проект не предложил Skyway. Инновационный транспорт, который движется над землей по высокопрочным струнным рельсам. Стальные тросы внутри рельсов способны сделать эстакаду Skyway до 3 раз прочнее обычных мостов. Прочная эстакада делает движение плавным и безопасным.
Строительство почти не требует места на Земле. Опоры струнного транспорта можно возвести в любой точке планеты. От жаркой пустыни до вечной мерзлоты. Электродвигатель SkyWay позволит сделать атмосферу чище. Чтобы обеспечить лучшее качество транспорта, на производстве SkyWay используют одни из самых современных технологий. Цифровая платформа 3D Experience и американское оборудование HAAS, которое применяют при строительстве самолетов и космических ракет. Создатель технологии, инженер Анатолий Юницкий, разрабатывал проект SkyWay более 40 лет. Он написал десятки научных работ, получил 2 гранта ООН и в 2016 году запустил производство струнного транспорта. С тех пор SkyWay представили на 19 международных выставках от Берлина до Сингапура. Достижения проекта обсуждают мировые СМИ от CNN до TV Tokyo. Новые разработки SkyWay каждый год демонстрируются в центре испытаний «Экотехнопарк». 5 типов трасс, 11 видов струнного транспорта и тысячи пассажиров в одном месте. Сегодня проект готовится к выходу на мировой рынок. В Объединенных Арабских Эмиратах реализуется один из самых амбициозных проектов. Инновационный центр SkyWay «Шаржа». Трассы, лаборатории и инфраструктура линейного города. Центр SkyWay станет отправной точкой развития проекта на Ближнем Востоке. Благодаря краудфандингу в проект инвестировали сотни тысяч людей, для которых SkyWay — это больше, чем транспорт. Это безопасное будущее, реальные достижения и глобальные идеи. Вы тоже можете внести свой вклад в развитие перспективного и безопасного транспорта. Мы можем сделать мир лучше вместе. Аргапсанды вот это.